Atastrolas Erzels, Russetis Imperium Gaukma, Kartulkachati Samepo. Atastrolas Atzels, Daevlo Imereti Samepo. Atastrolas Otstarvatels, Guris. Atastrolas Ormotstatexmatels, Samegrelosuanetis. Atastrolas Samustahutels, Abkhazetis Samtaroevi. Abkhazetis Daprovit Imperium Daastrula, Sakartulos Okupatsia. Atastrolas Otstaetitlis, Otstahuti Teberwani. Damoukidevelis Sakartulo. Imperium ისევ დაიპყრო. 1924 წელი. დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი ათასობით პატრიოტი დახვრიტეს. 1999 წლის 9 აპრილი. თბილისში, თავისუფლების მოედანზე, საბჭოთა დამსჯელმა რაზმმა 21 მშვიდობიანი დემონსტრანტი მოკლა. Imperium დაიწყო საქართველოს ხელახალი ოკუპაცია. რუსეთმა 1992 წელს სამაჩაბლოს, ხოლო 1993 წელს აფხაზეთის ოკუპაცია მოახდინა. 2008 წელს რუსეთმა ოკუპირებული რეგიონები დამოუკიდებელ სახელმწიფოებად გამოაცხადა. 200 წლის განმავლობაში საქართველომ რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ 8 ომი გადაიხადა. გახსოვდეს შენი ისტორია.